აი ეს კაცი იმისთვის შევეცი ის რანაირი კაცია ხო უკვე? მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ფუმფულას არხზე, რაც ნიშნავს, რომ დღეს არ მოიწყენთ. დღეს ჩვენ გადავიღებთ TikTok რეაქციების რიგით ნომერ მეორე ეპიზოდს და ვნახავთ რა შეიცვალა წინა TikTok რეაქციების შემდეგ და რას უყურებს ხალხი, რა არის ტრენდი საქართველოში. თქვენ კი მანამდე არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი, თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, რა თქმა უნდა. ჩვენ კი გადავიდეთ. ესეთი რამეები მარტო საქართველოში ხდება, ცვეთში. პირადად მე როდესაც მოვხვდი სამავტობუსში, ისეთი რამე ვნახე ხალხო, რომ არ დამიჯერებთ. მოკლედ, ჩემ პალატაში იწვა ადამიანი, კაცი, რომელიც დღისით მკურნალობდა, ღამე გადიოდა სამავტყოფოდან და ტაქსაობდა. <laughs> დილით მოდიოდა ისევ და წვებოდა და მკურნალობდა და ანუ ამის შესახებ ვიცოდით მარტო მე და იმ კაცმა, იმიტომ რომ ღამე ცოტა გვიან ვიძინებდი და რო გადიოდა ვხედავდი ხოლმე და რო მოდიოდა და რო ვიღვიძებდი უკვე იყო ხოლმე ადგილზე. ხო და აი ეხა რაც ხდება ამ ვიდეოში საავტოფოში, ამაზე გიჟოვები ხდება, დარწმუნებულ ვარ კიდე უბრალოდ ზოგი არ იღებს. ჯანსაღი მამაკაცები არ გიავსებათ? თუ რა ხდება? არა, მე ბიჭები. აბა, ავადმყოფი მამაკაცები გიავ, ჩემი დიდო ამ რა ხდება? საერთოდ არ მომწონს, კაცო, ეს კაცები რა და რა გინდა, რა გადამეკიდე? ა კაცები არ აბა გოგონებს ეფერებით? აბა, რა ეხლა ზედმეტი არ მოგივიდე, თუ რა გაკარი მაგ სიდენიაზე. არა, კაცები არ მივსებოთ, აბა რა უნდა? ეგე? ხო გითხარი? არა, მე განა რამე გაგადი, ეს უბრალოდ საერთოდ არ მევასებაო კაცები და რატომ მითხარით ეგ? რატო უთხარი? უბრალოდ შენ თქვენ თვითონ გაიჩაიჩეთ სალე გენაცვალე. სავარაუდო. თემა დავამთავრე. აუ, როგორ ახარ ეხლა? <laughs> თემა დავამთავრე და როგორ ახართ ეხლა? თაფლიან ყავას ავსვავ და ვარ გა? თქვენი აზრით, თქვენ უფრო ლამაზი ხართ თუ შარონ აბრაკაშვილი? მე საერთოდ არ ვთვლი თავს ლამაზად, ამაში მთელი საქმე. რანაირად არ არის ნანკა ლამაზი ჩემი რას წახით? შეგიძლია სამი ყველაზე სექსუალური ქართველი მითხრა. ოპა, თვითონ გია პირველი. პირველი მე. <laughs> უ! აბა რა, გიას თვითშეფასება მჭირდება მე. სიო, მეტი არაფერი არ მჭირდება ცხოვრებაში. ნუ ძალიან ლამაზი ხარ, მინდოდა რომ მეთქვა და აი მოვედი და გითხარი და წავედი. ოპა, პრაიმ ჰოუსი. ჩემი ლორენცო, ეს კაცს უთხრა კომპლიმენტი? მადლობა. არაფრის. ლევო ძალიან ლამაზი ხარ. ვაუ. ამ ყველაფერს დიასა უყურებს უკაცრავად. What the f დია ჩემო ძმაო, მე შენ მხარეს ვარ, რა ხდება? What the ზოდი 6 რა ხარ? და შენ? თევზები. იმიტომ უკრავ ესეც მეოცნებეს იმედია. შენ ვინ ხარ? ქალწული. ქალწული. ჩვენო მეგობრებო, ნინიამ გააკეთა ყავა. გემოა? რა მაგარია. ისეთი მაგარი ყავა მომზადე. რა ინგრედიენტები გაქვს გამოყენებული ეხა, აბა თქვი. მე მაქვს ცოტა აცეტონი. აუ იმენა. სიო, rest in peace მამას. ჩვეულებრივად. კაცი რომ სამი წლის რო ცეკვას ცეკვავს უკვე მეძრება. კი არა მე რა ვიცი არა? კაცი რომ სამი წლის რო ცეკვას იცეკვებს, აი იმას რა ქვია, ბაქჩაის და კანტელი და ჩაშაჩას ტრაფს რო ესე გაიქნებს. მოიცა კაცო, ეს თვითონ ხო გამოდიოდა იმაში, რა ქვია, ვარსკვლავების შოუო თუ რაღაცა რო ერქვა. და სულ რამე ლოცვილივით ცეკვავენ ვარსკვლავებში ხო გამოდიოდა. რო ჩაიცმევს, აი ეს კაცი იმისთვის შევეცი, ის რანაირი კაცია ხო უკვე? ასე ვთქვა, ესეთი რაღაცა და ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, აი ბიჭო, აი ბიჭო, აი ბიჭო. ანუ რა ხდება ხალხ? <laughs> აუ! ჩემი აზრით ეს ტრენდი ამათმა დახურეს, ამ კაცმა პირადად, აი ამ კაცმა ეს ტრენდი ვაფშე დახურა, იმენა კინო, აბსოლუტური სინემა, ბუგატი იმენა ბუგატი. საფეთქელი არის, ყური დამანახა. ყური აქ არის. აქ დამანახავ. აქ ეს თვალია. მერე ყურის ფოსო დამანახე. ეს არის ყურის ფოსო. საიდან გადაღებული? აქედან ასე? ეს არის პირდაპირ ასე გადაღებული. ეს არის შიგნიდან, ახლა ამას ვაფშე ვერ გაიგებ. შიგნიდან. როგორ ჩაქაფულიდან ვაწყობ იმას? ხო, ესე შენ ნახე, რა ვაუ, საღოლ ჩემი. ეგ გამოთქმა ხშირად გამიგია ჩაქაფულიდან ვაწყობ ხბოს, მაგრამ აი ესეთ კონტექსტში პირველად გავიგე რა. ბრავო, კაი იყო. არა გენაცვლე, მე ბოდიშს, ვისაც კაბა აცვია და აქვს, ბოდიშს არ ვახდენებ, არასოდეს. არ ათქვა სიტყვა ბოდიში. არა გენაცვლე, მე ბოდიშს, ვისაც კაბა აცვია და აქვს, ბოდიშს რა ხდება ვაჟა? არასოდეს. რა ხდება ვაჟა ჯოლბორდი? რა სიტყვებია ვაჟა, ჩემმა მეუღლემ იცის? რა ხდება ხალხო საქართველოში ჩემ? რაც? მერე დაგალევიო წყალი, მე რა ვერ დაგალევიო წყალი. მოგიტანო, რამდენი ხანი გიყურებს? რამდენი ხანი გიყურებს, მოატანიე მერე? მე რა ვერ მოგიტან ახლა? აუ რა ძალიან მაგარი ამბავია ჩემ. შენი სახელის. შენ შეგრცხვება შენი სახელით მაგის დრო მოგივა. ეს დაიმახსოვრე ძალიან კარგად. შენ შეგრცხვება ეს თითი რა არის? ყველა თითი, აი შენ გიყო მაგ ბოროტებას ამოგგლიჯავ გულიდან. აი დაგანახე შენი სახელის. შენ ანუ რა ხდება ჩემ? აი ყველა თითი შეგიყობ. რებს ლაპარაკობ ჩემ, რა ხდება? ანუ ვაფშე ვინ არის ეს საერთოდ? პირველად ვხედავ, არასოდეს არ დამინახია ეს. ანუ ვინ მიყავთ პრაიმ ჰაუსში ხალხო, რა ხდება? ოპა, ჩემი ეს რა შესვლა იყო იმენა? კარატე. ეს არ გაარყიო. არა, დე, ნუ მესმის, არა. არ გაარყიო. ხო. ტელეფონი მივიდა. აუ მაგარი ბებოა. არა, დე, ნუ მესმის, არა. ხო. ტელეფონი მივიდა. აა ნუ გეშინიათ თქვენა კაცო, ნუ გეშინიათ. მაპატიე, იმედი არის აქ. იმედიც მაინტერესებს, კაცო. იმედ ჩემ ხედავ, კაი ცხოვრება არის, თქვენ გიყურებთ დაინგრა ქალაქი. აუ რა ჯიგარი კაცი. იმედი არის აქა. აი კიდე კაია ბოლოს აკვდება ბიჭო. 500 გამომწერი მყავდა 100 000 უნდა ავიდე და იმედი არის აქა. და იმედი არის აქა? დადგა დრო და პირველად ვხვდები ცოცხალ მგელს აი ეს. ჩვეულებრივად ჩემოვიდნენ ოთახში. What the ეს ბიჭია თუ გოგო? ეს გოგო არის და ეხლა ტოჩინოშინ სახლში მგლები ყავ? ცოტა მორიდებული არის რა და დედა რა ლამაზია. ეს არის და ეს უფრო გაბედულია და ამოვიდა ეხლა მაღლა. მე მაინც სიფრთხილეს გამოვიჩენ და არა ვდგები ზედ. აუ მაგარი რამე შევამჩნიე. გალერეაში ყავ ძაღლი დამწყნეველი და მგლები დადიან სახლში. იმენ ნამდვილი გოუთია ტოჩინოში. მეტად რა ვიცი, მაინც მგელია და. მოგიტყარი. აუ რა გაბრაზდა. რა ხდება ჩემი დათვი? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ჩემი. ან ხალხი რატო არის ჭერზე? ან უნდა დაეჭირათ ვაფშე ის თოკით გარბოდა და ბოლოს რა მოუვიდა დათვს. ამას ნახეთ ხალხო, თოკი ეჭირა და იმას ჯოხი უნდა დაეჭირათ დათვი? დახმარება გინდა რამე? შენ გენაცვალე ძმა, ვის არ დაუქნიე ხელი ვინმემ არ გააჩერა. აქეთ ხო არ მიდიხარ ზევით? ხო, იქეთ მივდივარ ძმა. მიდი, მიდი ბრატა, დავა, შენ იცი აბა. გენაცვალე, კაი კაცია. დავაი ძმა. დახმარება გინდა რამე? შენ გენაცვალე ძმა, ვის არ დაუქნიე ხელი ვინმემ არ გააჩერა. გავიგონე, ბავშვები იცინოდნენ თუ ტიროდნენ თუ რაღაც ეგეთი რა და მოვიხედავ, აა! შემოგიტყა! თეთრ ნათებად გადაიქცა. მერე გვერდიდან რაღაც ხმები გავიგონე, ბავშვები იცინოდნენ თუ ტიროდნენ თუ რაღაც ეგეთი რა და მოვიხედავ, აა! შემოგიტყა! ჩემი როგორ იხია? არა, რა, კი ძალიან საშიშია. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ და იხალისეთ, რა თქმა უნდა, დალაიქოთ ვიდეო, თუ არხი არ გაქვთ გამოწერილი თხოვნა, კიდევ ერთხელ რომ გამოიწეროთ არხი. კარგად იყავით, შემდეგ შეხვედრამდე.